მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენი თემა იქნება არქეოლოგიური აღმოჩენებზე. ნომერი 10. გემი მოჩვენება ოქროს სიებცხელებისერა. წყალქვეშ დაკარგულ გემზე მკვლევარებმა აღმოაჩინეს მივიწყებული ფეხსაცმელები, ხოლო სამზარეულოში აღმოჩენილი იქნა ძვირფასი ჭურჭელი. ეს ყველაფერი ადასტურებს ფაქტს, რომ გემი დაიკარგა ოქროს სიებცხელების ერაში, სახელწოდებით AJ გოდარდი. გემი აღმოჩენილი იქნა 2009 წლის ნოემბერში. ნომერი 9. უდიდესი ანგლო-საქსონის საგანძური. ინგლისიდან საგანძურის მონადირეებმა აღმოაჩინეს უდიდესი ანგლო-საქსონის საგანძური. მსოფლიომ დაინახა დახვეწილი ოქროს ამკაულები, ძვირფასი ქვები და უხვად მორთული იარაღი. ნომერი 8. ძველი კბილები ძვირფასი ქვებით. ეს აღმოჩენა მიანიშნებს, რომ ძველად კბილების მკურნალობა ხდებოდა ძვირფასი ქვებით. ძველად ამერიკელები კბილებში ისვამდნენ ძვირფას ქვებს. ეს იყო დაახლოებით 2500 წლის წინ. ნომერი 7. უძველესი სამარხი პერუში, ძვირფასეულობის მეფე. სამარხში აღმოაჩინეს ძვირადღირებული სხვადასხვა უცნაური სტილის ძვირფასეულობა. სამარხის ასაკი სავარაუდოდ 1500 წელია. კვლევარები იმედოვნებენ, რომ მისი შესწავლა დაეხმარება თამოიცნონ საიდუმლოებანი ინდური მოჰეს ცივილიზაციის შესახებ. ნომერი 6. ამოუხსნელი გრიფელის დაფა ჯეიმსთაუნიდან. არქეოლოგები კვლავ ცდილობენ ამოიცნონ უჩვეულო გამოსახულება, რომელიც დაიხატა გრიფელის დაფაზე თითქმის 400 წლის წინ. აღმოჩენა გაკეთდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ვირჯინიაში. ნომერი 5. დიდი რიტუალ კომპლექსი სტოუნჰენჯამდე. ადგილობრივებმა უძველესი ტაძრის ნანგრევებთან აღმოაჩინეს უცნაური მოსავალი. ჰაერიდან ჩანს უცნაური წრეები. ამ ადგილზე არქეოლოგებმა აღმოაჩინეს ბევრი ბორცვები და ორი სასაფლაო, რომლებიც ითვლება პირველ ბრიტანულ არქიტექტურად. ნომერი 4. წყალქვეშა სამურაი. კვლევარებმა აღმოაჩინეს ორი იაპონური წყალქვეშა ნავი პერლ ჰარბორთან ახლოს. ერთ წყალქვეშა ნავს გადაჰქონდა თვითმფრინავი ნავები, ხოლო მეორე ძალიან პატარა იყო და ანვითარებდა დიდ სიჩქარეს. ნომერი 3. მეკობრეების ოქრო, შავწვერა. ჩრდილოეთ კაროლინაში დაკარგულ გემზე აღმოაჩინეს უძველესი ხმალი, მცირე ოქრო და მონეტები. კვლევარებმა დაადასტურეს, რომ საგანძური და გემი მიეკუთვნება მეკობრეს სახელწოდებით ჩავწვერა. ნომერი 2. იტალიაში აღმოჩენილი ვამპირის თავის ქალა. არქეოლოგებმა აღმოაჩინეს ქალის თავის ქალა, რომელიც გარდაიცვალა ჭირით. მას იძულებით ჩაუდეს ქვაყბაში, რადგან ეგზორცისტები თვლიდნენ, რომ ასე განდევნიდნენ ავსურს, ხოლო დაავადება ითვლებოდა როგორც ვამპირიზმი. ნომერი 1. საოცარი უძველესი ჩონჩხები. რამდენიმე სამარხია დათარიღებული ქვის ხანის დროით. სამარხებში აღმოაჩინეს ოქროს ორნამენტები, ძაღლის კბილები და მჯდომარე ქალის ჩონჩხი. ეს აღმოჩენები გაკეთდა გერმანიაში ცენტრალური გათხრების დროს. მადლობა ყურადღებისთვის, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.